Brandi Ameusi, salonuri momsakhurebis kselš sheuertda da rigit meore, akhali sivrtse mkholod mamakatsebis tvis Tbilisši, Paliashvili 63-ში gaixsna. Ameusi, saheli amartlebs imidžs, es aris akhali sitqva mamakatsebis tvis, romlebits estetiur mkhares gansakutrebul quratghebas utmoben. Ameusi, mkholod kalebis tvis ukve tsarmatebulad pozitsionirebis shemdeg misma mplobelma Chachi Dasenma gadaqveta sheekmna akhali sivrtse mkholod mamakatsebis tvis. Je suis un source, je suis un service. Je suis un service. Je suis un service. Je suis un premium classe. Je suis un service. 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 Je Paris, Ape, Billiardi, Servisebtan ertad barbershopi momkhmarebels tavazobs baris momsakhurebas, romelshit shedis svadesva sakhis alkoholiani da ualkoholo sasbelebi da aseve sva gasertobis sashualebebi. Ძალიან დეფიციტია დღეს მდგომარეობით თბილისში მამაკაცების მოვლის საშუალების ობიექტი რა იყოს. Მე ძალიან მოხარული ვარ, რომ აქ შეუძლია მამაკაცს მოვიდეს და აბსოლუტურად სრული კომპლექსური მომსახურება მიიღოს. Ასევე რომ მამაკაცს შეუძლია მასაჟის გაკეთება, მანიკურის, პედიკურის, ასევე სოლარიუმი აქვს. Ყველანაირი მომსახურება თუ რაიმე მამაკაცს ჭირდება საერთოდ. Დღეს ბევრი მამაკაცი იყო ჩვენ თავშტურა, როგორც ნობლის სახები, ასევე ჩვეულებრივი მოქალაქეები და ყველა ძალიან მოხარულია. Მთავარი ის არის, რომ მაღალ სეგმენტზე მუშაობს პირველი ხარისხის პროდუქციაზე და მიესალმები და უსწრებ წარმატებას და მინდა რომ კიდევ უფრო განვითარდეს ჩაჩის ბიზნესი. Barbershop Ameusis პრეზენტაციას, რომელიც 1 დეკემბერს გამართა, უამრავი ცნობილი სახე ესტუმრა. Ულოც ქართულ მამაკაცებს, რომ ასეთი არაჩვეულებრივი ადგილი გაიხსნა ჩვენთვის, მამაკაცებისთვის. Და მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანი ყოველთვის უნდა იყოს ფორმაში. Მე უკვე მოვედი, გამიკეთეს ახალი ვარცხნილობა. Ესეთი დონის სალონი, მე მგონი, არ არის და არის ძალიან კარგი მომსახურეობა. Არის კიდე კაფე, არის ბილიარდი, ძალიან კარგი ბარია და ასე შემდეგ. ესეთი შეგიძლია მოხვიდე და მთლიანად შენ თავს დავითმო ეს მთელი დღე და თან დაისვენო, თან გააკეთო ის, რაც შენ გჭირდება თავის მომლისათვის. ისე მომწონს გარემო. Აი, რა ვიცი, ჩემ მეგობარ მამაკაცებს გამოყვები ხოლმე. Ბევრი მყავს ბიჭები, მეგობრები და გამოყვები ხოლმე, აქ დავჯდები, ყავას დავნე. Ის რომ მსოფლიო ტრენდია, რომ კაცების ცალკე სალონები არსებობს, ძალიან მაგარია, რომ თბილისშიც უკვე რამდენიმე არის ესეთი სახის და მომწონს სივრცე. Განსხვავებულია, თან შეგიძლია რომ კომპლექსურად ჩაიტარო ის საშუალებები, რაც ეხება თმას, სტატუს, წვერს, ნუ წვერს ეხება მანაჟერო პატარა, მაგრამ ბავშვებისთვის გაჭირდება. Კარგი არის, ყველაფერი ერთ სივრცეშია მოქცეული, რა ჩემი მეგობრის მეშვეობით. Აღმოვაჩინე სივრცე და იმედი გქონდა, რომ შენ ის მომარაგდება. Brandi Ameusi, ეს არის ახალი სივრცე მამაკაცებისთვის, რომელიც მომხმარებელს მრავალფეროვან და პრემიუმ კლასის სერვისს თავაზობს.